ბათუმის მოსახლეობა ბუნებრივ აირზე ერთიანი ტარიფის შემოღებას ითხოვს, მოქალაქეების განცხადებით განსხვავებული ტარიფის სხვაობა დაბნეულობას და უკმაყოფილებას იწვევს. დიფერენციაციასთან დაკავშირებით ინფორმაციის სიმცირის გამო აბონენტები განსხვავებულ ფასებს სოციალურ კლასიფიკაციას უკავშირებენ და ამბობენ, რომ მაღალი შემოსავლების მქონე პირები მეციხდიან, ხელმოკლე ოჯახები კი ნაკლებს. ამ დროისთვის ქალაქში ორი ტარიფი მოქმედებს. აბონენტები, რომელთა გაზიფიცირება 2008 წლამდე მოხდა, ერთ კუბურ მეტრ აირზე 49 თეთრს იხდიან, 2008 წლის შემდეგ კი 59 თეთრს. რეგიონის მოსახლეობას ოკარ ჯორჯიას ერთიანი ტარიფის შემოღებას და გადასახადის შემცირებას სთხოვს. კომპანიის პასუხს მასეს მომდევნო გამოშვებიდან შეიტყობთ. სასურველია იყოს ერთიანი სისტემა და ერთიანი გადახდის ტარიფი. სასურველია ნამდვილად. რატომ? რა შეიძლება გაიაფთება? ახლა თუ ძველს ტარიფს დატოვებენ, ძალიან კარგია, თუ რაღაც შუალედური მაინც ხო იქნება რა, საშუალო ტარიფი და ამით შეღავათი გვაქვს. უნდა იყოს ერთიანი ტარიფები. იმიტომ რომ ხა განსხვავებული რატომ უნდა იყოს? ამ მნიშვნელობა აქვს, რომ წელიწადში შევიყვანენ ჩვენ გაზი. ამ წელიწადში თუ შარშან. სამთას დაახლოებით რამდენი გადახდებით? Ну 30 ლარი და ზაფხულისკენ 20 ლარამდე, 17-20 ლარი. ჩემი აზრით უნდა შემოვიდეს, რატომ უნდა იყოს ბარიერი ერთ სხვადასხვა ტარიფი მგონი არ არის მიღებული არც საზოგადოებისთვის, არც ჩვენთვის. არის საზოგადოების ის ფენა, რომ უჭერს გადახდა. 10%-იანი დაკლება უნდა მოხდეს და ალბათ მისაღები იქნება ყველასთვის.